ბათუმი. საითი ბრძანდები გადამხატა. ერევანი, ა ბუნება. გადაიღებს და გიწავალთ მე მგონი რა. და რაც გეუბნები რამე მეს. რა ვიცი, იწმინდება გზებიო და ჯერჯერობით რამე არ ჩანს. თითოლობის გამო ა უგზოობა. რა წუხელის გავჩერდით და ახლობით 3 საათი იქნებოდა რა. ახალ ქალაქში მიდივართ, მაგრამ იქით ძალიან ცუდი გზებია და უგზოობის და უამინდობის გამო ვარ დაჩერებულები რა. კარტოფილი ვაჩი გამოატარო, კარტოფილი ვაჩი ზოგადად.